Მივესალმებით ილია ვარკულოს სახელობის საქართველოს ჩემპიონატის პროგრამირებაში. ეს შეჯიბრი პროგრამირებაში სტუდენტებს შორის მიმდინარეობს 2007 წლიდან ძალიან მნიშვნელოვანია მასში ყოველი წელიდან წლამდე მატულობს ახალგაზრდების ჩართულობა, აგრეთვე ჩვენი მეგობრული ქვეყნების ჩართულობა და სტუმრობა საქართველოში. Da, ჩვენ როგორც მხარდამჭერები, იმიტომ რომ მასში არიან სტუდენტები ახალგაზრდობა ჩართული, ყოველთვის მივესალმებით ამ ინიციატივას და რა თქმა უნდა ჩვენი დიდი მამულიშვილის სახელობის ტურნირი პროგრამებში მეტად მნიშვნელოვანია ჩვენი ახალგაზრდების ინტელექტუალური განვითარებისთვის და მათი მხარდაჭერისთვის. საერთაშორისო ოლიმპიადა ილია-ვარკულოს თასზე ჩატარდება 24 და 25 მაისს პარალელურად თბილისში, Новосибирში, Санкт-Петербургში, Москвашში და ვინიცაში. ვინიცა უკრაინის ქალაქია. Ну, თბილისში რატომ დარდება გასაგებია? Новосибирსკი, Санкт-Петербурги და Москва ეს ის ქალაქებია, რომლებიც სერიოზულად უკავშირდება ილია-ვარკულოს მიერ გავლილ ცხოვრებისეულ გზას. Новосибирში მოგესენებათ ის იყო პირველი ректори და აკადემიკ ქალაქის ერთ-ერთი ფუძემდებელი. Москвашში ის წლების განმავლობაში მუშაობდა მათემატიკის ინსტიტუტის დირექტორის მოადგილედ, სამეცნიერო ბაქში იყო კათედრის გამგე რამოდენიმე უნივერსიტეტში, მათ შორის ფიზიკა-ტექნიკურ უნივერსიტეტში, მოსკოვის უნივერსიტეტში, ამ უნივერსიტეტების პროფესორი იყო. ხოლო რაც შეეხება სანქტ-პეტერბურგს, იქ დაიცვა მან თავისი დისერტაცია, პირველი დისერტაცია. Რაც შეეხება ვინიცას, ვინიცა წელს პირველად იყო არჩეული საშიშიბრო მოედნის ჩატარების ადგილად. Იმ სიტუაციის გამო, რთული სიტუაციის გამო, რაც შექმნილია უკრაინაში და რის გამოც ჩვენ თითქმის გადაწყვეტილი ჰქონდა იმედი, რომ უკრაინაში შეძლებდა რომელიმე გუნდი ჩამოგზავნებას. Თუმცა ჩვენ და სასიხარულოდ, აი ზუსტად გუშინ მივიღეთ დასტური იმისა, რომ უკრაინიდან მაინც ერთი გუნდი ჩამოვა თბილისში. Ეს არის ხარკოვის ეროვნული რადიოელექტრონიკის უნივერსიტეტის გუნდი. 26-ში ჩატარდება დახურვა, ყველაფერი ეს ტარდება საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში.